ბა. და ბალოტები იყო დამატებული. ბალოტები და ჭაობი. არა, ბოლო არ მოუძრა, ნახე. ხო, რა ნორმალურია. ნორმალურია. რამდენი ქვეყანა კიდე ჩვენმა საამაყო დაშავებულ სამხედროებმა მონაწილეობა მიიღეს შოტლანდიაში გამართულ სპორტულ ღონისძიებაში, რომელიც მიზნად ისახავდა რთულ რელიეფზე მარშირებას და ძალიან სასიხარულოა და უპრეცედენტოა მთელი თავისი ისტორიის განმავლობაში, აი ამ ღონისძიების ისტორიის განმავლობაში, რომ ყველა მონაწილემ აიღო ოქრო და ეს კიდევ ერთხელ ხაზს უსვამს თუ რამდენი მოტივირებულები არიან ჩვენი სამხედროები. ზოგადად ეს ღონისძიება მიზნად ისახავს დაჭრილი სამხედროების რესოციალიზაციას და მათ მოტივაციის გაზრდას. ღონისძიება მოიცავდა მარშირებას რთულ რელიეფზე, გასავლელი იყო ჯამში 54 მილი, 87 კილომეტრი. რელიეფი იყო ძალიან რთული, ჩვენმა ჯგუფმა წარმატებით გაართვა ამ მოცანას თავი და შვიდივე სამხედრო მოსამსახურე დაბრუნდა ჩვენს ქვეყანაში ოქროს მედლით. მინდა მადლობა გადავუხადო ორგანიზატორებს, ამერიკულ და ბრიტანულ მხარეს, აგრეთვე საქართველოს თავდაცვის სამინისტროს ამ ღონისძიებაში რომ მოგვცა უფლება მიგვეღო მონაწილეობა.